მოგესალმებით. შენობის საძირკველი ეს არის ყველაზე შრომატევადი და მნიშვნელოვანი ეტაპი მშენებლობისას, რასაც ყველაზე მეტი დრო და რესურსი ესაჭიროება. დღევანდელი ვიდეოთი გვინდა გამცნოთ, რომ კომპანიის რიგით მეექვსე საინვესტიციო პროექტის ბ ბლოკის საძირკვლის მოწყობა უკვე დასრულებულია. უახლოეს დღეებში კი დაიწყება ა ბლოკის საძირკვლის მოწყობა, რის შემდგომაც მშენებლობა გაცილებით სწრაფ ტემპში გაგრძელდება. აღსანიშნავია ისიც, რომ საძირკვლის ფილაზე თანამედროვე სტანდარტების მიხედვით მოეწყო კორპუსის დამიწებისა და მეხამრიდების სისტემები, ისევე როგორც ავტოსადგომის სადრენაჟო და წყლის ჟონვის საწინააღმდეგო ქსელები, ეგრეთ წოდებული water-stopები. ბეტონის დასხმისას კი გამოყენებული იქნა B35, ანუ 450 მარკის მყარი ბეტონი, რომლის სიმტკიცეზე გამოცდა ტარდება შესაბამის ლაბორატორიაში. და ეს ყველაფერი არ არის. კომფორტ პალასი მუდმივ რეჟიმში მოგაცდით ინფორმაციას მშენებლობის ყველა ეტაპზე, რადგან თქვენი ნდობა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია. დამატებითი ინფორმაციისთვის გვთხოვთ დაგვიკავშირდეთ მითითებულ ნომერზე ან მოგვწეროთ მესენჯერში.